მომენტে კანდიდო મોદી 64 წელი, 24 წელი არ არის მარტო საქართველოს უმშოვლოვანი, მეტი, თერნი ფოპლიოსის უპირ უმშოვლოვანია ვიდრე საქართველოს ადიოს. 24 წელს იქნება არჩეული ამერიკაში, 22 წელი იქნება არჩეული რუსეთში, წელს არი არჩეული თურქეთში, აჩვენ ზამშოვლოვანი იასევე. თან ამის დროს შემდეგ ამას არჩევნით უმშოვლობა აქვს და ამ ფონზე საქართველოს დადება პირველი პროპორციული არჩევნები საქართველოსში. რა თავის აღება იდეალური არ იყოს, მაგრამ არსებით განსხვავებული იქნება, ვისაც არ უნდა ხელისუფლების მოსვლა, მაგრამ უნდა ნორმალურ სახელმწიფო არის სამოქალაქო საზოგადოება. ამიტომ ძალიან დიდი პრობლემები შეიძლება შეექმნას არჩენებიდან გამონძინარე კარტოწნებას. მას ჭირდება ჩემი აზრით საკონსტიტუციო რესულტ გამარჯობა და გაიხანგძლო შედეგ მომოვალში დგომარება შეიძლება შეცვალოს საერთო პრინციპების შესაძლებლად. ამიტომ გაყალბების გარშე ვერ მოხდება ეს. ის ვერ მიიღებს საკოოციო უმრავლესობას ის ემზადება გაყალბებისათვის. ამიტომ დღეიდან იწყება აი ამ ნიアンდაგის განადგურება, რათა მათ არჩევნების დროს არ კონდეთ, პრაქტიკულად არ დაყავდეთ არც ერთი დამოუკიდებელი პრესა, მედია და პლუს ამას რა თქმა უნდა, სამოქალაქო საზოგადოება და საერთავარი ამოცანamatsuს. ეს არის მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მომენტი უკრაინასთან. ისე რომ რუსეთი აღკარაცუსდება უკრაინაში. რაც როგორც არ უნდა გააფორმოს რუსეთმა თავის წარმატებას თუ რაღაც რაც გამორჩული არო გააკეთოს არა რუსეთი ვერ ახცევს თავის ძირძად ამოცანებს ნატოს გაფართოებას ხელს ვერ უშლის ფართობდა რუსეთის უკრაინის დემილიტარიზაციის ხელს უშლის დენაციფიკაციის ყველაფერი ძირძადი ამოცანები შოვსულებადია უკვე არსებობს მოსაზრება თითქოს საქართველოს ის ორსკამზე რუსულზე და ევროპულზე არ არის ის ის ხოდესკამზე ეს არის რუსულსკამზე მე ვუყურებ ამ ჩვენს ისტორიას უკვე 20 წელია დაწულებებით. Горбачёвი იყო თუ ძე კომუნისტური პარტია იყო თუ მე Горбачёვი იყო თუ ელცინი იყო თუ თქვია პუტინი საქართველოს ყოველასვე ძილფასი მარგალიტია რუსეთის გვირგვინიში. კავკასია ძირთადად. ამიტომ وينს არ უნდა მოვიდეს, კავკასიას ასე არ უნდა დათმოს. ჩვენ უნდა შევცვალოთ დამოკიდებულება რუსეთთან. რუსეთი არ შეცცუ დამოკიდებულებას დამოკიდებულება საქართველოსთან, რაც არ უნდა იდეალური وينე მოვიდეს. სოფლიოს მილიონი სხვა საქმე აქვს. ევროპას განსაკუთრებით, მათ დასაღორძინებელი ყავთ უკრაინა, რომელიც დაიცავს მათ რუსეთისგან. მუნდა ეს ეს იქნება მადლიერების პოლიტიკა როცა უკრაინა თავისი სიცხლი თავებს ამ ტერიტორიებზე აღარ არის ლაპარაკი არ არის ლაპარაკი ეკონომიკას ლაპარაკია სიცოცხლრზე უკრაინელები თავის სიცოცხლთ იცავენ ევროპას საქართველოსაც ჩვენ არ გვესმის ეს თორე ამიტომ ამ პონზე ევროპას ძალიანაც კი გაოხარდება თუ საქართველოს აღმოჩნდება საერთოდ მაგედასთან მეტყველ მას სხვა საკმეები აქვს ვერი moldova ვიკუგრეთის აკეთხები უკრაინა უამრავი საკითხებია რაც არის მათთვის მოსაგوارებელი ამიტომ თუ საქართველოს თვითონ თავს არ გამოიდებს დარილაფარაკოს ჩვენს ვართ ევროპის ნაწილი და ჩვენს გვინდა აი ამ საერთო გლობალურ პოლიტიკაში ჩვენი ხმა მოვიღოთ ჩვენს ნაცვლით ხმას არავინ არ მოიღებს მთო ჩვენ ეს არ ეცლებათ სხვა მილიონი საქმეები იქნება თამით. ამიტომ ამ დამтки პრინციპული მშ შ ლობა, რომ ქართულმა საზოგადოებამ უნდა ხმა აიმაღლოს და სამოქალო საზოგადოებამ ისი ლიდერი ლოგო წესი და თქვათო ჩვენ კარგავთ დროს, კარგავთ სიმცეს და საჭიროა ახლა მოვიდა ჩვენი დრო. ჩვენ რა თქმა უნდა საქართველოს მაინც გაიმარჯვოს, მაგრამ შეიძლება ამას ის ახალი წელ დაგჭიდდეს. სულო 10 წელი შეიძლება დავკარგოთ ჩვენ აი ამ ამ ტრიალში, მეტყობა. რუსეთო დამარცხდება ფაქტია, ესე დამარცხება საბოლოო 10 წელი შემდეგ მიხვდება ყველა მაგრამ მაშინ უკვე ჩვენ 10 წელი დაკარგულ გიქნებოდა უკრაინა და მოლდოვა ევროკავშირის წევრიები იქნებოდა ნატოს წევრიები იქნებოდა ჩვენ კიდე ვიქნებოდით უკვე თორმეტი დღეს